მოგესალმებით ათენიდან, ახლა ჩვენ ვიმყოფებით ათენში ქართულ ემიგრანტებთან ერთად, რომლებიც ელოდებოდნენ დღეს ბილეთების აღებას იმისთვის, რომ გაფრენილიყვნენ 7 აპრილს საქართველოში, მაგრამ მოხდა ისე, რომ ვერც საელჩო ვერ სცემს ახალ ბატონებს პასუხს და ბატონებს, და ვერც თვითონ კომპანია, რომელსაც შეუძლია ზუსტად უპასუხოს, რა ხდება ამ საკითხთან დაკავშირებით. აქ არიან წარმოდგენილი ძალიან ცოტა ადამიანები, რომლებსაც უნდათ წასვლა რეალურად, ფიზიკურად არის აქ შეზღუდვები და არ შეიძლება ბევრი ადამიანის ერთად თავმოყრა და ჩვენ გვაქვს დატოვებული აქ ხედავთ პასპორტებს და ამის გარდა კიდევ ძალიან ბევრი მონაცემი, რომლებიც გვეხვეწებია საქართველოში გაფრენას და სიტუაცია არის დამიჯერეთ საკმაოდ ცუდი, აუცილებლად უნდა დაგვეხმაროთ იმისთვის, რომ ჩვენი მოქალაქეები აქ ესე არ დარჩნენ. მათ ყავთ ბავშვები, ქალბატონები არიან, რომლებსაც აქვთ ასაკი, აქვთ ჯანმრთელობის პრობლემები და ფიზიკურად არ აქვთ იმის საშუალება, რომ აქ თავი შეინახონ და ირჩინონ. სასტუმროებიც დაკეტილი არის, არ არსებობს და ძალიან მძიმე მდგომარეობა. ძალიან გთხოვთ, ვისაც ეხება ეს საკითხი, როგორ შეიძლება ოპერაციას ჩამოვიყვანეთ და არც ოპერაციას უკეთებენ? ბავშვებს კიდე უკან ვერ აღვრუნდებით, ეს როგორ შეიძლება? ფურსხა დაგვიფასეს არა? მოგცემ მოიცარია ბილეთები, რაც ხის ვიხდით იმ თარხას, ხო? ძალიან გთხოვთ, აუცილებელია ჩვენი თანადგომა. ბატონს ყავს აქ ბავშვი, ძალიან ბავშვი ყავს სახლში, მეუღლე ურსულა არის. ძალიან გაუსაძლისი პირობებია უკვე იმისთვის, რომ აქ ვიარსებოთ უბრალოდ. საარსებო მინიმუმზე ვარ დასულები. სახლში ხოთ, ხო, ელემენტარულს რომ გავფრინდით აქიდან და რაღაც დაგვსი. ჩვენი ხარჯები დაგვიშვა. კი, მაგრამ ხოლმე ეს რეისია რა? ხო, რამეზედმეც არ გითხოთ, ხო იყო დანიშნული ეს რეისი? ბილეთები მოგყიდეთ, გასულ. მითუმეტეს არ უნდა. ძალიან გთხოვთ, ვიღაცა გახდეთ პასუხისმგებელი ამ ყველაფერზე, გასაგებია, რომ არის გლობალური პრობლემა, მაგრამ არ შეიძლება ჩვენი მოქალაქეების ესე მიტოვება. ძალიან გთხოვთ კიდევ ერთხელ, გამოიჩინეთ პასუხისმგებლობა და ვინმე დაგვეხმარეთ, რომ ესენი ესე არ დარჩნენ. ძალიან გთხოვთ, ვარ ინვალიდი. საერთოდაც თხოვე და პასუხს არავინ არ ცენს. აქ არ მინდა 7 სიკვდილი. გამიშვით საქართველოში, თორე მე ჩემი ცოდვა მაინც არ გაგახარებთ თქვენ. აქ არის ძალიან უყურადღებობა, ვისაც უნდათ იმათ უხსნიან ტელეფონს საელჩო და ჩვენ არ გპასუხობენ. ძალიან მიჭირს, 72 წლის ქალი ვარ, ძალიან გთხოვ, ორში უნდა გავფრენილიყავი და გადადენ. გაუქმეთ ფრენა ბილეთი ის იმისიც მაგ და ეხლაც 220 ევროაო და გადავიხდით, ოღო გაგვიშვით, სად არის სამართალი თქვენი ადამიანები? აკარ სანდათანო თანხებს უმატებენ კიდე. წარმოდგენილები ძალიან ცოტა ადამიანები, ვისაც ჩვენ წამოსვლა გვინდა. უბრალოდ აქ მეტი საშუალება არ შეიძლება ფიზიკურად შევიკრიბოთ, თორე ძალიან ბევრი ადამიანი მოვა აქ ჩვენ გვერდით. და საელჩო ისე არ გავაკეთოთ, რა თქმა უნდა. ისე არ გავაკეთოთ, რომ ეს ხალხი აბუნტდეს და საელჩოში შევარდნენ და რაღაცები უკანონოების ჩადენები დაიწყონ, იმიტომ რომ ხალხი ამაზე წამსვლელია, ხალხო. ეს ძალიან რეალურია აქ. რა მნიშვნელობა აქვს შიმშილით გავიხოცებით თუ ისე რაღაცი ნაგუზე აუფეთქდებით? დაფხოცეთ ბაჭინ, ხალხო. აა თუ აღარ გიდა თქვენი მოქალაქეები, დაფხოცეთ და ისე დავამთავრეთ ყველაფერი. ბილეთი